რუსთაველის მეტროდან სტუდენტებმა საპროტესტო მარშით გადმოინაცვლეს უკვე პარლამენტის წინ და აქ იმყოფებიან. ისინი კვლავ აგრძელებენ შეკრებას და ამბობენ, რომ მთავარი რის გამოც ისინი ერთიანდებიან არის ის, რომ უნდა დაინიშნოს ხელახალი არჩევნები და გათავისუფლდნენ დაკავებული ახალგაზრდები, მათი თანატოლები, რომელსაც სისტემა ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში სასტიკად უსწორდებოდა. ახლა პარლამენტთან სტუდენტებთან ერთად იმყოფებიან სხვადასხვა პროფესიული წრეების წარმომადგენლები და მათი მოთხოვნა არის ერთიანი, რომ არ შეიძლება ისეთი არჩევნებით ჩატარებულ ხელისუფლებას ჰქონდეს ლეგიტიმაცია, როგორც საქართველოში იყო, სწორედ ამიტომ უნდა გაიმართოს ხელახალი არჩევნები. ჩვენ ვაგრძელებთ 1921 წლის მებრძოლი სტუდენტების, 14 აპრილის სტუდენტების, 9 აპრილის სტუდენტების გზას არ დავნებდებით და არ ვაპირებთ, რომ ჩვენი შემდეგი თაობაც რუსთაველზე დგომით გაჭაღარავდეს. ჩვენ ვაპირებთ მთელი ქალაქი მოვიცვათ ყოველ დღე და მნიშვნელობა არ ექნება, სად იქნება აქცია. ყველგან, სადაც შევძლებთ, გავაპროტესტებთ. იმას, რომ ჩვენი ხმა იქნა მოპარო. როცა ვფიქრობ, რომ ამაზე უარესი ხელისუფლებამ რაღა უნდა გააკეთოს, როგორღაც ახერხებს. ბოლო 9 დღეში, 10 დღეში ისე შეცვალეს ქვეყნის მთავარი კანონი, კონსტიტუცია, რომ ადამიანის უფლებებზე საერთოდ აღარ არის მორგებული. ეს არის უბრალოდ ხელისუფლების კომფორტისთვის შედგენილი ფურცლის ნაგლეჯით. ეს არის რუსული რეჟიმი, ეს არის საბჭოთა კავშირის და რუსული იმპერიის გადმონაშთები. არა აქვს რუსეთს საქართველოში ადგილი, არასოდეს არ ექნება. ყველა ვისაც ევროპული მომავლის წამს იდგება აქ, იდგება პარლამენტში, იდგება მთელ ქალაქში, გააპროტესტებს რუსეთს. ძალიან ბევრი ადამიანი იზიარებს უკვე ჩვენს აზრს, ვინც არ გომხრობოდა, ისინიც უკვე ფაქტობრივად ჩვენს მხარეს გადმოვიდნენ და მინდა ერთი რაღაც გითხრათ. თუ ჩვენს მომავალზე არ ფიქრობთ, თქვენი შვილების მომავალზე მაინც იფიქრეთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი მაღალჩინოსნი შვილი უკვე გამოუშვეს სასწავლებლიდან და თქვენ შვილებზე მაინც იფიქრეთ, თუ ჩვენზე არა. და საქართველო, მარა ჩვენთან ვარ. ქართული ოცნება არ არის ლეგიტიმური მთავრობა, არიან მატყუარები. რა უნდა ვთქვათ, როცა პოლიციელებიც ცემენ ხალხს, ამაზე კომენტარს ვერც გავაკეთებ, იმიტომ რომ მე რო რამე დახმარება დამჭირდეს პოლიციას ვის უნდა მიმართო არც ვიცი პირადად. ეს ხალხი არის დიქტატორი, მოძალადე და ეს მთავრობა უნდა წავიდეს აქედან, რა თქმა უნდა. ამ წუთებში საპროტესტო ერთ-ერთი მთავარი ლოკაცია არის სწორედ რუსთაველი, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია და ახლა განახებთ, რომ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე სამანქანო მოძრაობა არის შეჩერებული, მოქალაქეები არიან ადგილზე, მათ გადაკეტილი აქვს გზის სავალი ნაწილი და ისინი რჩებიან და მართავენ საპროტესტო აქციას. აქ პარლამენტის წინ ეს ადამიანები მოვიდნენ საპროტესტო მარშით, სხვადასხვა ლოკაციებიდან დაიწყეს მსვლელობა და ერთ-ერთი ბოლო ლოკაცია ამ დროისთვის არის პარლამენტი. ახლა როგორც გვეუბნებიან, მსჯელობენ, სად შეიძლება საპროტესტო მარშით გადაინაცვლონ, თუმცა დღის ბოლოს გეგმავენ, რომ კვლავ უცვლელ ლოკაციას პარლამენტს დაუბრუნდნენ. პარალელურად ასევე გაჩვენებთ, რა ხდება პარლამენტთან, სადაც დასუფთავების სამსახურის წარმომადგენლები იმყოფებიან და ასუფთავებენ პარლამენტის შენობას, წმენდნენ სხვადასხვა საღებავისგან და ეს ხდება ახლა ამ წუთებში, თუმცა აქ დასუფთავების სამსახურის წარმომადგენლები ფანტანის წინაც იმყოფებიან, აკონტროლებენ ისინი სიტუაციას, აქციის მონაწილეების გადაადგილებას. ასეთი სიტუაცია არის ამ დროისთვის პარლამენტთან, როგორც უკვე გითხარით, საპროტესტო აქციის მონაწილეები ახლა მსჯელობენ, სად შეიძლება საპროტესტო მარშით გადაინაცვლონ, თუმცა დღის ბოლოს ისინი უცვლელ ლოკაციას დაუბრუნდებიან.